Gadatsemas tsarmogedgent lider sporti. Miige 10% cashback-i nebismier gadaxtaze. Lider kandi. ბიჭო, აა ბიჭო, ვითო? აი, დროს კი გეკითხებით, მაგრამ თელავში წორად მივდივართ? აუ, კაროჩე, კაროჩე. სასტუმრო ჩემო გოგო მაგიღოთ თელავში. რუკა ჩემო გოგო გამომატანა თელავში რომ მივიდეთ. ყველაფერი ჩემი გასაკეთებელია, რაი რა. აუ, აი, ჩემო ყვედრიშე, ჩემო ვერ გავიგე. ბიზნეს მარტივია და ბარწონდა ხნა. ახლა Google Maps-ით ვიჩალიშოთ. რა და Google-ით, Google-ით ჭედავს, კაცო, მოიცაქნახავ. აქ ვარ ეხა შესაძღაც შუაში და პიდავიდეგა ძმა, კი, უეჭველივი. ბიჭო, ხო, თან ვერ ვენდობი ეხა Google Maps-ს, თან პირველად ავარ ახლა თელავში ხო და ხოჭები და. მანქანაზე რა სიტყვია? აუ, არა, კაია, ბიჭო, გორია, მაგარი. ნამდვილი ბიზნესმენებს შეეფერება ხო აიセთი? აუ, ბიჭო, მამენტ პრიუსაც ვიქირავებდი 60-ლარად, მაგრამ ხო ხდები ეხა ბიზნეს შეხვედრა, პირველი ბიზნესია რაღაცა და ცოტა სოლიდურად უნდა მივიდე ეხა სად პრიუსით რომ მიყვარდა სად 2023 წლის მანქანი რომ მივიდე. აბა, დაინახავსი მე რა მაგარად. ხო, ჯობია, ხო ეგრე აგარი რა, ჯობია თავიდან გადაიხადო ცოტა ძვირი. კი, კი, ასორს. ხო. ჯერ საბარგული უნდა ახადო, ჯერ სათხარ. საბარგული დაუხა. ახადე საბარგული ბიჭო. ხო, მიდი, ნახე. შენი თვალით ნახე. რაღაცას მიჩალიჩებ ახლა რაღაცა. შენი თვალით ნახე თქო, გეუბნები. რაღაც მიჩალიჩებ. ეს რა? სიურპრიზ! რა სიურპრიზ ეს? ეს რა? სმოკინგები ყველასთვის, ბიჭებო. ეს რა? ამის გამო მოგცა ფული ჩემო ქალმა. კაი რა, ვადრი, კაი რა. იმან გითხრა ბიზნესში ჩადე ფულიო და სმოკინგები იყიდე შე. აუ, შენ გამაგიჟებ. შენ აქედან უწუწუს თუ იწખებ ძმაო? უწუწუნე, აბა რა არის ეს? ეხა საკუთარი თავის რეკლამა გჭირდება ძმაო, ბიზნესს ვიცხავ, პირველი ბიზნესია და ლექსო, კაი რა, გეხვეწები ეხა. დაიმახსოვრე ბიზნესის პირველი წესი. არანაირი მანძუკური ჩაცმა. აბა, მხოლოდ კლასიკური ძმაო. ხო, მაგრამ აბა, ამაში ხარ ჩოტ. აი, მაგრამ ახლა რა გაგონია, შენ ბიზნეს კლასით მივიდეთ და ასეთი ჩასმულობი და არ გამოვა ძმაო ეს. რაღაც პონჩი ბადრის ეს ახლა. და სერიოზულ ხალხს ხდებით იქ და. რაღაც პონჩი ხო, მაგრამ რა ვიცი. აი, კარჩი მოკლედ დავჯდეთ და აი მენა ფრისპინ რა ბიზნესი გამაზა, ჩემი მენა ფრისპინამ. რა ვქნა ძმაო, 9 ჯერ დაურეკე და არ მიპასუხა და ეგდოც ახლა წერეთელზე და ჩვენ დავგაზოთ ახლა თელავში. აბა, ველკამ თუ თელავში. ბიზნესი გველოდება. ბა ელავი მოგდივართ. აუ, ეს ჩურჩხელის ბიზნესი კაი და ბიჭო, აი რაღაცა ისეთი წინაღმდეგობა მაქვს, რომ აი უეჭველი გაამართლე. აი ბობას გაფიცებ, რომ საიდან მოგივიდა ბიჭო, იდეა რომ ჩურჩხელის, ბი ჩურჩხელის ბიზნესი თანაც ჩურჩხელა გავიტანო ნამიბიაში. ტვინი ხარ შეჩემა? სადარ ხარ? ბიჭო, ომის გეტყვით ახლა ყველაფერს მაო რაც იყო და როგორც იყო რა. კარჩი ერთი ნამიბიელი მეგობარი გოგო მყავდა, გეიმერი რა და ერთად ვთამაშობდით ხოლმე ქსელში რა და თან თამაშობდით, თან ხერხავდი შიგადაში. ოხ, ოხ, სიაფერისტო შე, რანაირად ხერხავდი ბიჭო ონლაინში? აი ესე ონლაინ ბიჭო, ნუდებს მიგდებდა, ვიდეო კოლები, ვოისები შიგადაში და ერო გარკვლება გამიკვირდება რა. მაგარი ძუძუები აქ ნამიბიელი? მაგარი ძმაო, მენა ერე ერე ბიჭო, ეს ბიზნესი, ეს ჩურჩხელის ბიზნესი, როდის მოგივიდა იდეა? ბიჭო, როდის და ერთხელ მაგარი სკინები გამეჩითა PUBG-ში რა და მეთქი პატივისცემის ნიშნად აბდექი და ჩურჩხელები გაუგზავნე. ხო ხდები მაინც ქართულია რაღაცა და პატივისცემის ნიშნად გაუგზავნე და ეს ჩურჩხელები ბიჭო, რო ჩასულა იქ მე მთელი ნამიბიელები გაგიჟებულა რა, იქ ქალაქში სადაც ცხოვრობდა. აი, გიგონებოდა სნიკერსზე მაგარია ბიჭო და მაგ დროს დამარტყა იდეამ, რომ მეთქი ჩურჩხელის ბიზნესის ნამიბია უნდა ავიღოთ ბრატკო და წავიდე. ჩემ გოგოსაც რო უთხარი შენ ძმობას ფიცავარ, მეთქი ჩემ ძმა კაცებს იდეა გვაქვსო, ეგრევე ვდე ბიზნესში ფულსო, მაგრა დაევასაც მოუთან წნევა ქონდა, მაგრამ მაინც იმენა ეგრევე ხოძებოვით ეს იდეა რო უთხარი რა. ბიჭო, არა, რას ლაპარაკო ძმაო, ნამიბია კი არა ესე, თუ კარგად წავიდე ხა ჩვენი ამბები და თუ კარგად ავეწ არ გამოურიცხოთ ბიჭებო, რომ ევროპულ ბაზარზეც გავიტანოთ. რა თქმა უნდა, ბუღალტერი გვინდა უეჭველი, მაგრამ მოკლეკაბიანი ბუღალტერი. ერთ თავისთავად ლექსო,
მოკლეკაბიანი რაში გჭირდება ეხა ბიჭო ყველაფერში მოკლეკაბა რატო ტენი შე რატო ტენი კაცო ფილმებში ხوარი ბასტა მეთქი ყველგან მასია რატო ტენი ვერ გავიგე ხო და წესიერ ფილმებს უყურეთ ორე დაურეკავ შენ გოგოს და ვეთქვი რომ მოკლეკაბიან ბუღალტერს ეძებს ლექსო ჩვენი ბიზნესის თუ დაურეკავ ჩემ გოგოს დაიფშნებენ ბიზნესი იმიტომ რომ ჯერეთი ჩემ გამოდებს ის ფულ ბიზნესში ნუ შეგჭამეგე ხო წე ჩემ გამო რა ეთი ჩემი იარაღი მოწოს მას და მაგრა გამაცინე ჩენი არ მოეწონება ეხა მოხუცია და მაგას კი გააკვირება მიხედე და იარაღი მაგრამ ჩაუდი კაი კაი ბიზნესზე ფიქრეთ ბიზნეს შეხვედრა გქონდა დედა იარე მიყევი გზას ბიზნესზე ფიქრეთ უფ აბარა აბარა ბიზნეს კლასის მანქანით მოვედი ძმაო მაგარ სასტუმროშიც გავიჭიდეთ იმენა ჩემა ქალმა თვალებში გამოგვახედა ცხოვრება გვანახა ხო ი გამოგვახედა და ცხოვრება გვანახა ხო მე რა რა მე ბიჭო გზაში ფიქრობდი ეხა რავი ჩემთვის რა პატარა კაპიტალს რო დავაგროვებთ ნენელა დავიწყოთ ფიქრი რომ შენს ქალბატონს ელისაბედს გაუსტუმროთ რა თავისი ფული და შეეშვი რა შენც შევეშვა რა ასქვი რა ბიჭო რავი ხო წველი ამდენი ხანით ეხა შეეშვი ერთი წამი რა ბადერდი არ წველი ჯერ ერთიც მერე მეორე ვერ შევეშვები და მერე მესამე რა მერე მესამე რა ო რა მესამე რა მერე მესამე რა ბიჭო მიყვარს შეჩება მიყვარს მას შეკუარა რა გიყვარს მო რა მიყვარს და მიყვარს თუ გეუბნები კაცო ერთი წამი მოდი აქ ლექსო მომისმინე ერთი წამი 25 წლის ბიჭი ხარ და 67 წლის ქალი გიყვარს ბიჭო? შენ მიხედა შენ საქმეს, ასაკი, ჩემთვის არაფერი არ ეთქო გეუბნები და ციფრამდე ხარ. შენ კომპლექსიანი ხარ და შენ უმიწყვიდა მე მიშენ მიყვარდება. ერთი წამით გძნობებზე არ ვთამაშობთ, ეხა ჩვენ პირდაპირ. ხო და ვთამაშობ შენ ეშვიდო, შენი გადაწყვეტილება და მიყვარს თუ გეუბნები. ბიჭო, შენი გადაწყვეტილება ძმაკაცები ვარ და გულით გიყვარ და მაგიშვიდეთ ერთი წამით ქალის გამო ბიზნესს უჩამ, ნუ დაშლეთ და ნუ ჩამოანგრეს ბიჭო. ქალი სადაც ჩაერევა და ღუპულია ეს საქმე ბრატ. ჩემი ქალი არაფერს არ ანგრევს ჯერ ერთიც. რას არ ანგრევს ბიჭო, ქალმა წუა დაშალა და ჩურჩხელის ბიზნესს ასუსავს. მართალი ხარ რეზო ძმაო მართალი ხარ ჯობია ძმაო ამის ბრალი იყო ხა ბიჭო ჯერ არ გიტყდება 67 წლის ქალთანო შოპინგებზე დადიხარ მისმა შვილიშვილება რო დაგინა ერთი წამით ხა თქვა მართალი ადამიანი ექცება მერე განვიხილოთ ბიზნეს შეხვედრა გვაქვს დღეს თქო გეუბნები კაი იცოდე დაუბრუნდები ჩვენ ამ თემას ეხა ავიდეთ და ტექსტი დავარაგოთ იმ კაცს რა უნდა უთხრათ რა უნდა უთხრათ დაალაგებული მაქვს მე დაწყნარდი რა ვაა არა არა კაი წყალია გამოვიცოლოთ მივხედოთ და ფულს რო ვიშოვით ძაო ყოველ კვირაში ჩამოვიდეთ აქ დავისვენოთ და აბა რა ხალხმა იმუშაოთ ჩვენ ვიკაიფოთ რა ცხოვრება დისტრიბუცია თავის საქმეს მიხედავს ძაო და უეჭველი დაცვა გჭირდება ბრატ ერთი 10-15 კაცი თორე შეიძლება გაგვაგონ რა დაცვა რაში გჭირდება რაღაც ხوار ღადაო ბიჭო ჩურჩხელის ბიზნესს მე ღადავები ვინმე არ გაგვაგოროს ბიჭო არ დაგვაჯდეს მენა შურის პოტი ვიღაცას გაუჩნდება უეჭო ბიჭო ისე რომ დაუფიქდე რაღაცა ლოგიკა არის ამაში იმიტომ რომ ეხა ბიზნეს კლასით მოძრაობ ჩურჩხელები გადაგა ვინენ ხარ ისე ფულს უშოვით გამართლებს ეს ბიზნესი ამსტერდამში ქუჩა არის წითელი ფარნების მე გუნდა ვიყიდო მთლიანი ძმა რამდენი ნაშამი ყოლებაც შენ კაროჩე ვიცოდი რომ აი პირველივე ფულს დააბანდებ და ბოზებში რა წარმოიდგი ვიტრინებში ნაშები და ყველა ჩემი რო არის ხო ხო ბაზარი არა ხო რა ვყიბო შენი ქალბატონი ელიზაბეთის ნომერი ეხლავე ეხა შენ მიდი ეხა შენ მიხედე შენ საქმე ქალმა ფული მოგცა ბიზნესი წერ და ბოზებში ხარ ჟავ შეჩემა შე თუ ვიშოვით ფულს თქო მაგ შემთხვევაში მაგრამ სერიოზულ მე მაგალითად ვიფიქრე უკვე მაღაზე ნორმალურ ფულს როცა ვიშოვი ძმაო ანაკომის კომპანიები რაც არსებობს, ეს საწყობებიანად ვიყიდი ყველას რა. ანაკომის კომპანია რა თქმა უნდა. წარმოიდგინე ყველა ანაკომი გამგე ვიქნები მე, შეჩემა, საკუთრება შემექნება. და რომელიც გინდა იმას შევჭამთ, ხო? თავის თავად, ლექსო. სხვა არომატით რო გამოტენილი გვექნება კარადები შეჩემა, წარმოიდგენია. იქნება ცხოვრება, ძმა. არ უნდა დავივიწყოთ, ბიჭებო, რამ გაგზარდა და საიდან მოვდივარ. ყველაზე დიდი ინვესტიცია მე უნდა გავაკეთო, ბრატ, ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი ბატალიონი უნდა ვიყიდო. თავისი შეიარაღებით იმენა ვაფშე ძიმე ტექნიკა артиლერია ყველაფერი და პახოთო 1 2 3 კონძული უნდა ვიყიდო უეჭო შეიარაღებ რა კონძული უნდა იყიდო რა და აი იმენა ლაივში მინდა რომ PUBG ვითამაშო რა და ამ არმიაზე ჯარისკაცებს ამ ჩემს კონძულებზე შეუშებ და წავიდა PUBG-ს თამაში ლაივში ეს რომ მოკლა რა ლაივში თამაში რა ვიღაცა რა შარში იგდება იმეს შეჩემა ნაღდი იარაღი მე მექნება და დანარჩენებს პროსტა სათამაშო თოფებში ვიცე ბიჭო აზე ხარ აუს მოსკა ბიზნესი მაგრადოზე შეხედე უკვე ჯერ არ გიშოვია ფულა გაგვაფუჭა ფულმა უკვე ბიჭო ეხა გაგვაფუჭა არა ის მაგიტო მწვალობ შეჩემა და ეხა წყალი კაი გამოვიწოვე კოსტიუმებს და შევიდა ლექსო თევზი და შოტები წამოიღეთ ვიკითი ლოკო ლოკო ბიჭო საუნაში გელოდებით 15 წუთში ბიჭო აუბადრი ეხლა როგორც ნამდვილმა ბიზნესმენმა ისე უნდა იცურაო ვაში კიტალები აკიდისა ეხა თუ ვიმენი მენატე კაროჩე რა იცი რა რაც იცი იმა რაცაც საღამოშვიდობის ბუძი საღამოშვიდობის აქ რას ვაკეთებთ ასე ლამაზ ფორმაში? რას ვაკეთებთ? რა პახენიაზე ვიყავით და შენ სადა ხარ? ბუძი, აგე დედაჭიქა დავიდეოთ რა, გეხვეწები ახლა და
Ну იქ მიანებ ხოლმე. რა დავლიო ერთი წამით, რა დავლიო ერთი წამით. აქ რასაკეთებ? მეტყვი? ბიჭო. მაღაზიაში ვიყავი, მაღაზიაში გამოვედე შაპანური საყიდა, პახმენდიაზე ვიყავე და მერე აქ რა გინდა სასტუმროში ხარ? მერე ბიჭო, რას ქვია, სასტუმროში შემოვედე და ვიყიდე შაპანური და მაღაზიაში ვერიშოვე შაპანური? უხანის ხო? უხანის ხო? მე კლავს, კლავს იმ აი, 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 აღარ გინდა გაგზელება ერთ სამით სასტუმროში რასაკეთებ ორი ჭიქით და შამპანურით. Мара принципში რა ასაკეთებ ეხა იმ ქალთან ერთად ხარ სავარაუდოდ ბაკურიანში ვინც გახდა ეხა ხო? მიატოვე ბიჭო შენ რა დაგემართა კაცო მაინც და მაინც იმ ბაკურიანის თასმა მიახე ეხა შენ სხვას ჩაჭრილი არა აქ თუ რა იყო ვერ გავიგე აუ მაგრად არ მაინტერესებს ვის არა აქ და ვის აქვს მე ხა ბიცოლას დაურეკავ და ყველაფერს ვეტყვი მეორე თქვენი შემრიგებელი არა ვარ აი არასწორად იქცევი რა აბუძი ბიჭო გაჩერდი ბიჭო რა ის ხი არასწორად იქცევი შენ რა გენა ბიჭო ამბიცონას შენ რას გადაეკიდე ბიჭო რას გადავეკიდე და ხას გონია რომ შენ სამსახურში ხარ ჩემი კმენი მუშაობს და წყალი და შენ აგი გულაობ და იმეჟი არის დაგიწერე ბიჭო როგორ გასდილა ბიჭო ეს გამომართვი თენე ცხოვრება ბიჭო ლენჩი იყავი და მაინ და მაინც ახლა რა მიმენა დაგიხსნა გონება ასე რა ბიცონაშეს ბიჭო მე შენ ბიცონაშეს კომპენსაციას არ უხდე ბიჭო აუ ბუძი მომისმინე ფულებს რო უტოვე ფულებს რო უტოვე ხო ეგარ ხარ მე შენ ქთამი დგონია რომ მე გააგზელო ღალატი ხო ბიცოლა არს არ ეკუთა შენ ეს გამომართა ბიჭო შენ გეძიდები ახლა და ქთამსა და იმას სამედი ხარ მეთხარ ერთიცა გამიშვირა საქმეზე ვარ ჩამოსული რა საქმეზე ხარ ჩამოსული მეგობრებთან ერთად ვარ ბიზნესი დაიწყეთ და შეხვედრებზე ვარ ჩამოსული არ გამაცინ ახლა მეგობრებთან ვარ მეთნა ახლა რობენია შენ მეგობარი ჩემი ძმა კაცები ვინც არიან რეზოსთან ლექსოსთან დიო სამივე გომბიო სამივე არა ფრისმინა კალაქშია სადარი თბილისში დარჩა აი ეს თავარი გომბიოს ეთყობა საქმეები აქვს საქმეები ბიჭო მომისწრე მითხარ ეხლა რა ბიზნესია რა ფულებზე რა რა ბიზნესია ჩვეულებრივი ფული ჩავდეთ და ვიწყებთ ეხლა მოლაპარაკებებზე და გამატარე რა გეხვეწე შენ მომისწრე და ბიჭო ღმერთი ძმა ღმერთი ბიჭო შენ იმენა შენ პარები ხარ ღმერთი ხუცი მადლობა მომდევარ შენ თან და შე ეხლა მოგიყვარე 10% გეხვეწები არ მინდა ეხა შენ ის ესეთი თბილი ლაპარაკებ შენ მიხედე იმ ქალს ეხა ბარა მომისმინე შენ ჩემი დეშვენე რო ხარ ახლა გავიგე მე შენ ახლა ვერ მიგატავებ ბუზნესი საქმეები ეგ მე მომადა და ეგლები 100 წუთში გეუნები დაგემთანებ ყველაფერს ძალიან მეჩქარება შეხვედრა მეწება და თუ მართლა გინდა წამოსვლა კაი ჯანდაბას დაგელოდები ოღონ ეს გამოიცვალე ასე არ წამოხვიდა ეხლა ახმენიაზე ვიყავი მესლი და გითხარი ეხლა შენ მიედე მე უწებ ეხლა არა არა მარ წამოღებული შესაბამის მაგრამ დაიბეთ რა მიდი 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 დაიმშვიდობ ამას სახსარ და მიედე 10 წუთში ქვემოთ გელოდები ოღში ჩემი დედავატელი როგორ აწამებს ქანს რა ბიჭო კაი ეს მიხდება ხო არა არა კი კი ეს ბავშვი კიდევ ესა მიხედეთ კაცო რა იყო კეთილი მიხედავე მოდი ერთი წამით ეხა მიმიხდება ეს ძი არა რაღაცა ისევა რა ქვია კი არა მე ახლა თქვენ თენის ცხონება რასაც გიყურეთ მესამე დეტასაც მე გაცვი ახლა და ახლა ეს კიდე რაღაცა უფრო არა ხო არის სოლიდური ხო არის შეხვედრაზე ახლა რო ბადრი რო შეხედავს ახ ადამიანი ხო ძალიან მაგარია შეჭი პონი მონტანა ახლა ჩეულებული ხო მაგრამ ახლა არა თქვენ არა შენც კაკა გამოიყურები კაცო ხო ახლა ისე ვერა ვარ როგორც თქვენ ხართ მიდი არ მინდა ეს დაცინები და ახლა შეიძლება ვადგენ გამოიყურებით ახლა ჩვენ არა ხათაშორის ბუძი სავაკოსტუმში პირველად გნახე და ძალიან გიხდება ხო და ის რა მაინტერესებს ახლა თვით ახლა კი ასე კი ვართ მაგრამ რა ხდება ერთ რა თემაზე ვარ ჩამასული მე მოკლედ აგიხსნი ბუძი და ისე კონკრეტად იმენა კი კი გეტყვი ახავე ხო აბა ანუ ლექსოს მეგობარმა გოგომ ჩემო გოგო ხალმა რა ა 50000 ლარი მოგცა მოგცა რა საქმეში ჩაგვიდო რა და ბიზნეს ვიწყებთ იმ კვანა მოახლა არ მეტყვა იმენა ახლა ერთი წამით ეხა მათე რა გეწელი ეხა მითაშეს ბუძი მართლა გრძნობები აქვს ადამიანს ქალის მიმართ ეხა რა ლაპარაკია ვერ გავიგე 50000 ლარი მოგცა თქო და ბიზნეს ვიწყებთ ერთად 50000 ბოდიშ მაშინ ბუძი მაშინ ბოდიში 50000 ლარი ცოტა მასეთი საუბრისგან თავუნა შეიკავე ეხა ბუძი რა ჯერ ერთი რო ჩვენი ბიზნეს ლედია მერე მეორე მომავალი ძალი და ჩემი დაიკო მაშინ შემოდი Skype არ მინდა Skype და დაიკო და წერ მაშები ბიჭო მომისმინე ახლა თქვენ ახლა მართლა ესე ისე გიყურებთ ახლა მე მგონი მართლა ცოტა აზე ხართ მოსულები ერთე და
მოდი ახლა მაშინ მე ვიტყვი ახლა რა რაღა ეკახეჩიოთ მაშინ ახლა მე გეტყვი ახლა თქვენ რა თემაზე იქნება ჩამოსულები და ისი ბიზნესის დაწყებაგინაც შე თუ მაგას ვერ გამოიწევ ასე გამორიცხვა ესე მარტივად რო გამოეცნო ხალხს იქნებოდა სხვა ბიზნესი ეგე აი ავეჯი ავეჯია სერიოზული ბიზნესი ბუძი უფრო გამორიცხე ბიჭო კახეჩი მეტი სერიოზული მომისმინე კაი მაშინ მაშინ კაროჩა მანქინების ბიზნესი მენა მანქინების ჩამოვიდა აგერ ზღვა აქვიარი კაროჩა სიმა ჩამოვიდა მაკრება და წაიღო მეტა და ბუძი მომისმინე ვინმე შეურაცხყოფოს კი არ ვაყენე მარა უფრო სერიოზულ ბიზნესს ვიცხებ ხო გეუბნები ვერ გამოიცხოს ხო გეუბნები ვერ გამოიცხოს ხო მითხარი აბა მაშინ მითხარი მე მეტი მე დავაკავშირე ბიჭო ჩურჩხელების ბიზნესი ბუძი აბა რაიო ბიჭო ახური ჩურჩხელები ექსპორტზე როგორია ეს ხავი ბიჭო რა გაიყვანეთ კაცო ადამიანი არა ხავი ვიღაცა მშობლები ხო ხარ ჯო რა იყო ზაცა ხო და ჩურჩხელი ბიზნეს ვიწყებთ რა რაჭო ბიჭო თან ნამიბიაში გავყვა ხო აბა რა ექსპორტზე უეჭველი გაამართა აი უეჭველი გაამართლეს ბატრია ნამიბიური სნიკერსი როგორ წარმოგიდგენია მომესე თქვენ ახლა ბიჭო ჟიმას მეუნდებით რომ პიესეტიში იმენა პიესეტიში ასე იმ ხო ლედი მოგცათ კაროში და იმენა ჩურჩხენო ხო რა არის ხო ნამიბიაში ხო ე პირველ ჯერზე ნამიბიაში და მე რა თქმა უნდა ევროპა ჩვენია ბიჭო ო ჩქიმ ტესტას გეპოჩო რა დაუკტირია ხა ეს პირველი შეხვედრა თქო ბატრი უთხარი ბიჭო სიმენა სიმენა ბიჭო იმენა მარტო ის მეგონა გონიოდა თურმე ჩემი ბრალია ჩემ ხარ ახლა მომაყვანინ ეხა დაიწყებს იმის მოგივიდათ რომ რაღაცა იმის ჩემი მარტო ის მეგონა ბიჭო გონიოდა თქვენ ვაფშე სულ ყველა გონიოები ხარ ხო აი იმენა გონიოები შევა მომისმინე ბუძი ის ხარ სიმენა და ის თან ის ხარ და გვატირა და გვატირა კაიბიკე იმენა ბიჭო ვარ მოხოდილები ბიზნეს ვიწყებთ რაღაცა ბიზნეს კლასი ჩამოვედით რაღაცა სერიოზული ის გვინდა ამბავი დავატრიალო და რას მართლა რას გვატირებს თუ კიდე წამოუკხევით რა შეგვეშინა რაღაცა გვეცდა ბიჭო პროსტ ახლა იმენა ჩემედა რო არ მიყვარდეს დაიხლი უკან ჩემედა რო არ მიყვარდეს კაროჩე იმენა ყველას ერთიერთზე სიმოდა მარტო სადგაგიშვათ ბიჭო თან თუ ბიზნეს ეხება ბიჭო ეგრევებინა ვაფშე სახელის გარდა რომ შეყოლაფე ხა და რომ სერიოზული კახელი ტიპია ჩამოყალიბებული ბიზნესმენია ჩურჩხელების მაგნატია და ჩურჩხელა იცი ძალიან მაღაზ იმენა ხმერს თქვენ უყარხართ ბიჭო და ყარები ხარ და გამოგიგზავნა ჩემი თავი აგე ბიჭო ამო რა ჩამო სადაც ბიზნესი ეგა ამას დაგები 100 ჯი დაუმთავრე მაქსიმუმ დაბალი ფასი და მაღალი ხარისხი ხო ფუნქცია ბაზარ ვარ ესე იმენა ბიჭო აი ზართული ეს ბიზნესმენობა რა არა არა რა იმენა აი იშვიათად ეხა მე ახლა რა ბიზნესზე ვყავ რა იშვიათად მე ახლა ასე დასტოინოდ გამავსული ხარ და დაპარიატკე უნდა არა კაი მოლაპარაკება ჩემი აზრით კი ძალიან დამშვიდებულად შეგვილია ეხა თამამად ცოტა მოუწრობოთ სასტუმროშიც გემრიელად დავიშვენოთ მაგრამ იმიტომ რომ ის კაცი ჩემი აზრით უეჭველი 99% დაკერილია ძმა აბა რა ეხა ეგრევე იმანა დადუღეთ და რა შეგვილია იცი ჩვენ კიდე შეგვილა დაურეკოთ მაგას და ფასზე კორექ კიდევა კიდე გავაკეთებიოთ მაგრამ ეს ფასი ძალიან მისაღებია არა ბიჭო ამანას ახლა ისე ჩაურთო მოდი კაროჩი აღარ რამდენი წილაბოდა დავაიორდე დავაი მოუწრობეთ ბიჭო მე სამ გამიკვირდა სიმონა ქედან ჩალენჯი ხა იმენა როგორ ახლოს ყოფილა იმენა მე ბიჭო ე ჩურჩხელა მეთქე თავიდან ხმამოვდი რა და არ გამომეპარა მეთქი ხავა ეთყობა ურწყავს და იქედან რომ მოდის პატარა სინესტი აქედანაც მოდი გავაგზეროთ ახ დალევა გავაგზელოთ ბუძი გავაგზელოთ შენ გენაცვალი ბუძი ძალიან დიდი მადლობა რა ძალიან გვერდი დაგვიდექი შენი სიტყვები იქ იმასაც რაღაცნაირად ხო იცი კაც რო კერავ შენი სიტყვები საგაიფოს არა შენ ბუძი ყოველთვის არა რაზია მე შენი ჭირიმე ბუძი მე კარგად იცი რომ შენ სხვანაირად გაფასებს, სხვანაირად ვიყავს. მე ვიცი რომ თემი ცხოვრება იმენა ასე რა. რაზეა საუბარი? ეხა ერთს გეტყვი ახლა რა, ჩვენ შედარჩეს მომოთ რა ეხა. მე თქვა ახლა თავიდან როგორც გიყურებდი, ხმაზე ხა როგორი შეხედულებაზე, ხო იცი? მე გეთებე რომ არ აღმოჩნდი. ბუძი მე იმეტო ასე მე მოხარული ვარ და მენდა ბუძი რომ ასე შებერე ბუძი და აბა მე თქვენ გვერდები ბუძი. ხო და. კი, ჩემო პატარა. არა, საუბარი. ჩემო პატარა, ხო, მე ვსაუბრე. ასე საუბარი. ხო, ნუ რაღაც თო გოგო ერთი წამით. აბი, ბიჭო, გოგო კი არა, მეტი არ არის, ბიჭო, უთხარი რომ მოვაგვარე. ხო, ხო და ნუ იმ კაცს მას ვისაც გავესაუბრეთ, ხო. აი, 14 სახის кейსი შემოგთავაზა ყურძნის და რაღაც თათარის და რაღაც ჩურჩხლის, მაგრამ ავირჩიეთ, ნუ კაცითელ ბადაგზე დამზადებული დიე, ხო და მოლაპარაკებები უკვე ყველაფერი არ და პირველ პარტიას მალე ნამბიებიაში გავაგზავნით. ხო და ეს ნამიბია ჩვენ არ აღვნიშნოთ ხვალ რო ჩამოვალ ხოლა ტოქცალია და სტენდი უნდა ჩაიდგა სა რა სტენდი უნდა ჩაიდგა კაი ზეგ
Yakaris operasiya. Çen mi uçsuleli? Kay meşe gekmiyene biro çamoval. Kay koçni midi. Midi da is kartoprili daliye zilisin uçsulebat. 30 gramiyan. Kay midi koçni. Ох, лекс, лекс. Мокоплита. Эту витхари гецхинеба, მაგრამ кай. Арафери, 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 гавагзе. Давалевинет, эти урич. Моде бичо, ага, моде да мокоплита, ча чеми кани. Тали бобо болапаракебеби, ყველაფერი თუ მოგვარდაო, ძალიან კარგი, აუ, რა кай ხედები ყო, ბიჭო, რა გაიჭო. ბიჭო, ხედა, ბიჭო, მომისმინე, ага, вообще თქვენ იმენა, ერთი სადღისა და თქვენს გეკოთნით, რა, იმენა. ერთი გემიელი სადღისა, ага, რა, ბიჭო, ჩემს უკან გაიხედი, ისე არ შეიმჩნიო. ბიჭო, ნინი მოხევი შვილია ეს. სასმელი მასტერებს. ეგ მენა, ვაფშე მე არ ვეცა და. კომბედი, კომბედის ნინი მოხევიშვი. ხერია, ბიჭო. ო, არ ვიცი ჩემ. აი, შენ რა გიმართლებს? ეხლა, ბიჭო, მომისა, ისა. ვიან ესა. კომბედი, კომბედის ნინი მოხევიშვი. ჩემ დაბადების დღეს რო იყო. აი, ხო, ისა, მაგაზან ისეთი შეცხენილია, აი, გაჭერ. ბიჭო, ლექსო, თუ რამე 35-ს მასეს ხე. ბარაცე მაგ პული შეჭერდა. ვის შენ მოძიგენასო, მე სა რაღაცა წამაღებული, ცოტა მოტავებული. ო, ბადრი, ბადრი. საღამოშვიდობის. ვაიმე, ბადრი ხა? ნინი მოხევიშვილი, როგორ ახალ? საიდან? აი, გაჭერა ყოფა. მე აქ მაღალი კლასის ნომერი მაქვს აღებული და აქვს ხოვრო ფრამ სასტუმროში. ვარცხლა. ხო, მეგობრებმა ბიზნესი დაავიწყეთ და ჩურჩხელის ბიზნესი კერძოთ რა. და აკაუნტ მაგნატებს შევხვდით ეხა კახელებს რა. აუ ბადრი, აუ გიჟდები შენს იუმორს და ჩუტყე. არა, ნაი იუმორი, ნინი მართლა ჩურჩხელის ბიზნესი დაიწყეთ, აგო სერიოზულ დონეზე რა, ნამიბიაში უნდა გავიტანოთ, მე ავღანეთში და მე ევროპას უნდა მოვედოთ რა. ერთი სიტყვით რამოდენიმე საათი წინ გავაფორმეთ უკვე ოფიციალური მემორანდუმი კახელ ინვესტორებთან და იმედია გაამართლებს. წარმატებებს გისურვებით, აი აქ ისვენებ შენ. ეხ, შენს მის შაქარი ბოლოს როდის დავისვენე? აგარც კი მახსოვს იმდენი ბიზნესები, გადა ამისა კიდე სხვა ბიზნესები ხო ხდები, ხა ერთ ბიზნესზე ფიზიკურად ვერ გავჩერდებით, მითხოს ახალგაზრდა ხალხი ვარ და შენაშვები აქ. მე რავი, აი დენაც მიყვარს ამ სასტუმროს ხედები, რომ ვცდილობ ხოლმე რომ აი შაბათკვირას ხშირად ჩამოვიდე ხოლმე რა, ძალიან მიყვარს. ეს ალაზნის ველზე გვიჯდები რა. 8000 ჰექტარი ავიღე, ხა მოცვი უნდა გაუშვა რა. რა უნდა გითხრა, ანუ ბიზნესის ბრენდის სახელი თუ გაქვს მოფიქრებული? ჩურჩხელაზე მეკითხები? კი კი. ა კონკრეტულად სახელი კრეატივი შევიშველეთ რა, მინდა გითხრა რა და კონკრეტულად ეს სახელი არა გვიჩევია რა, გვიჩევია თვითონ კლიენტმა მომხმარებელმა გასინჯოს და თვითონ დაარქვა სახელი, ხდები? ამაზე ჩვენ ვიზრუნეთ თვითონ ამ კრეატივ ჯგუფში, ჩვენ თვითონ ვართ გაწევრიანებული, ხა სხვას ვერ ანდობ ხო, ხდები და კი, გასაგებია. კარგი ძმინოა? კი, ძალიან გემრიელია. აბა მე კი არ ვაკლინებ ხა, უბრალოდ სწორად გამიგე, შემიძლია 880 დოლარიანი არა, იმანავი შემოგთავაზე. მადლობა, წარმოჭებს გისურვებ და ხედით დავტკვევი თუ შეიძლება. მესმის ახლა რაზეა საუბარი ნინი, მაგრამ ვაი მე ჩემი! რალი ბიჭა! რალი ბიჭა! აუ გადაიცვა. რალი ბიჭა! ბიზნესი აუ გოდიში რა ნინი, ძალიან გოდიში რა. მე გავაზრებ ამ საუბარს. მოდი ბიჭა! რალი! ენას ვერ მაგები ბიჭო. რალი ბიჭო, ამახტა. აუ ბიჭო, არილიერი ბიჭო. მე ხარ ისეთი აკაბანი. ბიჭო, მერცა თავისის კაიები უნდა ძმა ვარ. კაი, მომის დიმენა კი. ბიჭო, მე ამოღებღე, ბიჭო. მერცა კაიები უნდა, ბიჭო. რა მოხდა, ბიჭო? იმენა. მე და ჩემი ქალი ნიაპოლში მივდივართ. ნიაპოლში, ნაპოლი როგორ თამაშები ვყავართ. ბიჭო, ბიჭო, ირა ჩემგანაც შეიძლება. შეიძლება. თქვენ არ დაგიყვანთ გამოიგე. იმენა ამას არ თუ არ იმამ შენი მოდი არ ბიჭო. ერთი ბილეთი იყო. მიიღე 10% кэшбэки ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერკარდი. გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერ სპორტი.